ესეც ისალოე ძალიან რომ მინდოდა და რო წამოვიღე. გარეთ რო გამოვიდა სახში ეს კარგად იყო, გარეთ რო გამოვიდა, ეხლა გამოვიტანე და ცოტა თითქოს ფოთლები მორბილებია, მე ასე მომეჩვენა. ამოვიტანე, ესეც ბალახებში იჯდა, აქ იყვნენ ის ზღვის ყვავილებიც, ზღვიდან ჩამოტანილებიც სეკულენტები. აქ ისხდნენ და ამოვიღე, ვიფიქრე, რომ ცოტა დიდი ტერიტორია, აი ესე დევეს ხის იმაში, თიხის ქოთანში და მიწა ცოტა შემოუნთავისუფლე აქედან. იმიტომ რომ დარბილებული მეჩვენა ფოთლები, ვიდრე სახლში რო იყო. მაგრამ აი აქ აღმოვაჩინე, აი მოცა მევჩანვარ, აი სად არის? აი ამ ადგილას არის პატარა, აი ამოუტანია პატარა შვილი. ესე იგი საქმე კარგად არის, ამალო ესაც ეყოლება. იქაც ესე იყო რომ ამომიღო იმ ქალბატონმა, ეს იყო რომელიღაც ალოეს შვილი. რო გავილდი გამოვიდოდი, ისე მომწონდა ხოლმე, სულ სხვანაირი იყო იქ. ვიდრე აქ ჩემი ნაყიდი ალოეები ვყიდულობ ხოლმე, ზოგი 85 ლარიც მიმიცია, მაგრამ გამფუჭებია და ეს ყოჩაღი აღმოჩნდა. ვიფიქრე ზღვაზე როა მეჩვეული თბილისში ვერ გაძლებს თქო, მაგრამ ნახე შვილიც წამოუღია და რადგან შვილი წამოიღო, ესე იგი მოსწონს ჩემი პირობები. ცოტა ხანს აქ მეყოლება რომ გამოშრეს და მე ისევ ჩავიტან იქ ნესტი ხოა ზღვაზე და მე მგონი ბალახებში უფრო კარგად იჯდება თავის თიხის ქოთნით. შეიძლება მეტი შეიწოვა თიხა ნიადაგიდან და ბალახებიდან ნესტი და ცოტა დაურბილდა, მაგრამ რადგან შვილი ამოუყვანია, აი პატარა შვილი. იქ ეზოში ყავდათ გამოყვანილები, ზღვაზე ალოები და ზედაწვიმ და ჩვეულებრივ, მაგრამ იქ ძალიან მაგრად ხარობენ და თან სხვანაირები არიან, განსხვავებულები. აქაც გარეთ უნდა მყავდეს, თუ სიცხეები იქნება და შევხედავ არ მოეწონება, მე სადმე ისე მივმალავ, აქ შედის პირდაპირ მზე არ უყურებს. ცოტა ხანს დილის მზე და მე აღარ არის ხოლმე აქეთ მზე. მადლობა ყურადღებისთვის.